მოგესალმებით, მე ვარ ია ანთაძე და დღეს ვეფხისტყაოსანზე ვილაპარაკებ. სანამ მთავარ სათქმელზე გადავალ, ტრადიციულად გთხოვთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი, ანუ ზღარბის არხი და ამით მეტ ადამიანს მივცეთ საშუალება, რომ შემოგვიერთდეს აქ ამ პლატფორმაზე. შეგახსენებთ, რომ პოდკასტის წინა ეპიზოდებში გიამბეთ შოთა რუსთაველი როგორ წარადგენს პოემის ტექსტში საკუთარ თავს, როგორც ავტორი და როგორც პერსონაჟი. შემდეგ გიამბეთ შოთა რუსთაველი როგორ წარადგენს სხვა პერსონაჟებს და დღეს მინდა გიამბოთ პოემის პერსონაჟები თვითონ როგორ წარადგენენ საკუთარ თავს ვეფხისტყაოსნის ტექსტში. რა თქმა უნდა, ვითვალისწინებ, რომ ყველა შეიძლება პოემის შინაარსი დაწვრილებით არ ახსოვდეს, რა თქმა უნდა, ეს ალბათ ასეც არის და ამიტომ ვეცდები, რომ ისე გიამბოთ ის, რის თქმაც დღეს მინდა, რომ ამან თქვენ ხელი არ შეგიშალოთ. ის გმირი, რომელიც ყველაზე მეტჯერ წარადგენს საკუთარ თავს ვეფხისტყაოსნის ტექსტში, რა თქმა უნდა, ავთანდილია, იმიტომ რომ ავთანდილი არის ის პერსონაჟი, რომელიც სამყაროს გადასერავს, უამრავ ადამიანს ხვდება, ბევრ მათგანს საკუთარ თავს წარუდგენს და საერთოდ სიუჟეტური ხაზი, სიუჟეტური ხერხემალი სწორედ ავთანდილის თავგადასავალზე არის აგებული. ავთანდილის მიერ საკუთარი თავის წარდგენა იწყება ძალიან უცნაურად, იმიტომ რომ ის საკუთარ თავს წარუდგენს თავის უახლოეს მეგობარს მასთან ერთად გაზრდილ შერმადინს, მაგრამ რა თქმა უნდა წარუდგენს სხვა კუთხით, იმ კუთხით, რა კუთხითაც ჯერ მას შერმადინი არ იცნობდა. ამ წარდგენაში ავთანდილი მეგობართან საუბარს აი ამ სიტყვებით იწყებს. უბრძანა, აჰა შერმადინ, ამად მე შენგან მრცხვენიან, ჩემნი საქმენი ყოველნი გცოდნიან, გაგივლენიან, მაგრა არ იცი აქამდის რანიცა ცრემლნი მდენიან. არაბეთის პასპეტი ფაქტობრივად ბოდიშს უხდის თავის მეგობარს იმის გამო, რომ ყველაფერი გაუნდია მისთვის თავისი, მაგრამ არ უთქვამს მთავარი, არ უთქვამს თავისი გრძნობის შესახებ თინათინის მიმართ. მოუკლავარ თინათინის სურვილსა და სიყვარულსა, ცრემლი ცხელი ასოვლებდის ნარგისთაგან ვარდსა ზრულსა. აი ეხლა ეუბნება შერმადინს და თან უხსნის ბოდიშთან ერთად, რომ აქამდეო ვერ გიმხელდი ჩემ ჭირსო, მაგრამ ვისგანაც ვიტანჯებოდი, ეხლა მან მითხრა საიმედო სიტყვა და ამიტომ მხედავ მხიარულსო. ამის შემდეგ ავთანდილი პოემაში საკუთარ თავს წარუდგენს ხატაელ ძმებს, შემდეგ ასმათს, შემდეგ ტარიელს, შემდეგ ფრიდონს და ბოლოს ფატმანს. ეს წარდგენები არის ერთმანეთისგან განსხვავებული, იმიტომ რომ ავთანდილი ყოველთვის ითვალისწინებს მეორე ადამიანს, ვისაც საკუთარ თავს წარუდგენს. მოდი დავიწყოთ ხატაელი ძმებით, შეგახსენებთ, რომ მათ ავთანდილი შეხვდა ტრიალ მინდორზე, როდესაც ეძებდა სამი წლის განმავლობაში უცხო მოყმეს და ვერ პოულობდა და სწორედ ამ ხატაელმა ძმებმა დაანახეს მას ეს უცხო მოყმე, სადღაც შორს მიმავალი და უამბეს, რომ აი ჩვენო დავინახეთ, ვნახეთო და მისი შეპყრობა გვინდოდა და ჩვენ ძმას თავზე მათრახი გადაუჭირაო და თავი გაუპოო და ამიტომ რა თქმა უნდა ავთანდილი ითვალისწინებს ამ ძმების დამწუხრებულ მდგომარეობას და მათ ასე წარუდგენს თავის თავს. უთხრა თუ ძმანო ვარ ვინმე ღარიბი უადგილოსა, მე იმაყმისა საძებრად მოვშორდი საგაზრდილოსა, აც თქვენგან მივხვდი საქმესა, ყოლა არსა ადვილოსა. როგორც ვხედავთ, ერთი წამით არ ამჟღავნებს ავთანდილი იმ სიხარულს, რომელიც მას დაეუფლა იმის გამო, რომ აი სამი წლის განმავლობაში რო ადამიანს ეძებდა და ვერ პოულობდა, აგერ არის მის წინ მიდის ხედავს და ხატაელი ძმების წინაშე მაინც თავის თავს წარადგენს როგორც სახლ-კარს მოშორებული და ძნელ გზაზე დამდგარი ადამიანი. ეხლა ვნახოთ საკუთარ თავს ავთანდილი როგორ წარუდგენს ასმათს გამოქვაბულში. ვარ მიჯნური ხელი ვინმე გაუძლებლად სულთა დგმისად, ჩემმან მზემან გამომგზავნა საძებარად იმაყმისად. ესე იგი სატრფოს დავალების შესასრულებლად წამოსული ხელი მიჯნური ვარო ეუბნება. და ეს არის ერთადერთი რასაც ამბობს და რაც ნამდვილად მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ასმათისთვის, იმისთვის, რომ ნდობით გაანეცხოს ამ უცხო კაცის მიმართ. ახლა რას ეუბნება ავთანდილ ტარიელს? მე ვარ არაბი, არაბეთს არს ჩემი დარბაზებია, მიჯნურობითა დაუმწვარვარ, ცეცხლი უშრეტი მგზებია და შემდეგ ამბობს მე პატრონისა ჩემისა ასრულის შემყვარებია. ესე იგი ამბობს რომ არის არაბი, არაბეთში დარბაზების მფლობელი და არაბეთის მეფის ასულის მიჯნური. აი ეს არის რითიც ის თავიდან თავის თავს წარუდგენს ტარიელს. ახლა ფრიდონს როგორ წარუდგება? მე ვარ ყმაროსტან მეფისა, მოყმე არაბეთს ზრდილობით, ძე დიდებულთა დიდგვართა, ზრდილი მეფეთა შვილობით, საკრძალავი და უკადრი, მყოფი არ ვისგან ცილობით. ფრიდონი არის მულღაზანზარის ქალაქ სამეფოს მეფე და ამიტომ მას ეუბნება, რომ არაბეთის მეფის გაზრდილია, არაბი დიდებულია და ის არის ადამიანი, რომელსაც ღირსებას ვერავინ შეეცილება. ეხლა როგორ წარუდგენს ავთანდილი საკუთარ თავს ფატმანს? გგონი ვარ ვინმე ვაჭარი პატრონი ქარავანისა, მე ვარ სპასპეტი მაღლისა მეფისა როსტევანისა, თავადი სპისა დიდისა მათისა შესაგვანისა, მაქვს პატრონობა მრავლისა საჭურჭლე ზარათხანისა. ანუ რას ეუბნება? არაბეთის დიდი ლაშქრის მეთაური ვარო და დიდი სიმდიდრის პატრონი ვარო და რა თქმა უნდა ავთანდილს არავისთან წარდგენის დროს სიმდიდრე არ უხსენებია, მაგრამ ლოგიკურია, რომ სწორედ ფატმანს ეუბნება, რომ ძალიან მდიდარი კაცი ვარო. რა თქმა უნდა, აი ამ ნიუანსებში თუ ვის როგორ წარუდგენს ავთანდილი საკუთარ თავს, ჩანს მისი ფსიქოლოგიზმიც, მისი რაციონალიზმიც, ის რაც დასავლური ცნობიერების მქონე ადამიანისთვის დამახასიათებელი ნიშნები არის. ახლა ტარიელზე ვილაპარაკოთ, ტარიელი როგორ წარადგენს საკუთარ თავს. პირველ რიგში ტარიელი ავთანდილს აცნობს თავის თავს და თავის ცხოვრებას და ჩვენ მკითხველს გვაცნობს ამითი თავის თავს და თავის ცხოვრებას, რასაკვირველია, ამიტომ ეს ამბავი არის დაწვრილებით მოყოლილი. შემდეგ ავთანდილს უყვება ფრიდონი როგორ გაიცნო და ფრიდონს როგორ წარუდგინა საკუთარი თავი. შემდეგ პოემის ბოლოს ტარიელი უკვე ნესტანთან ერთად წარუდგება მეფე როსტევანს, არაბეთის მეფე როსტევანს და იქ უკვე ამბობს, რომ ის არის ინდოეთის მეფე და ბოლოს ჩადის ინდოეთში და თავის ხალხს ესალმება, ასე ვთქვათ, და რა თქმა უნდა, იქაც წარდგება როგორც ინდოეთის მეფე. ტარიელის მიერ საკუთარი თავის წარდგენიდან ვიგებთ მის წარმომავლობას, ვიგებთ მისი ოჯახის ამბებს, ვიგებთ მისი ყმაწვილობის ამბებს და იმას თუ რა დაემართა მას. ფაქტობრივად ეს არის ვრცელი თხრობა ტარიელის შესახებ. შემდეგ ვიგებთ იმას, რომ ფრიდონი, როგორც კი მას ნახავს, უწოდებს მაღალ ინდოდ მეფეს. მიუხედავად იმისა, რომ იცის ფრიდონმა ძალიან კარგად, რომ სახლიდან გამოჭრილი მიჯნური არის, რომელიც თავის მიჯნურს ეძებს, უკვე იცის მან ეს ამბავი, მაგრამ მიუხედავად ამისა, მას უწოდებს მაღალ ინდოდ მეფეს. და წარდგენა ტარიელისა ფრიდონთან ძალიან საინტერესოდ ხდება. კიდე დავუბრუნდები ამ ამბავს, მაგრამ ეხლა ვიტყვი იმას, რომ თავიდან, როდესაც ფრიდონს გაიცნობს, არ ეუბნება ვინ არის და ეუბნება, რომ მერე მოგიყვებიო ჩემ ამბავს, როცა ამისთვის მეტი დრო გვექნებაო. მაგრამ მერე აღმოჩნდება, რომ ფრიდონს თურმე ნანახი ყავს კიდობნიდან როგორ ამოსვეს ულამაზესი ქალი ზანგმამონებმა და უნდოდა მისი გათავისუფლება, მაგრამ ვეღარ მოასწრო და აი ამ ამბავზე ისეთი რეაქცია აქვს ტარიელს, რომ უკვე აღარ შეიძლება რომ მან არ უამბოს ფრიდონს თავისი ამბავი, ოღონდ ერთი წინადადებით ამბობს, რომ და მაშინო ფრიდონსო ჩემი ამბავი თავიდან ბოლომდე ვუთხარიო. ანუ ფაქტობრივად ჩვენ უკვე აღარ გვაინტერესებს როგორ უამბო თავისი ამბავი, იმიტომ რომ ჩვენ ეს ამბავი ვიცით, ამიტომ აქ მკითხველის ყურადღებას აღარ ღლის შოთა რუსთაველი და უბრალოდ გვატყობინებს, რომ აი ფრიდონს უამბო თავისი ამბავი და ფრიდონმა იცის ყველაფერი უკვე ამის შემდეგ ტარიელის შესახებ. ეხლა მინდა რომ გიამბოთ უკაცრავად ნესტან დარეჯანის შესახებ. უკვე ვიცით, რომ ნესტან დარეჯანი კიდობნიდან პირდაპირ ხვდება ფატმანთან, მაგრამ ფატმანს არ ეუბნება არაფერს თავის შესახებ. შემდეგ უყვება ფატმანი ავთანდილს, რომ მოვაბეზრეო თავი კითხვითო ვინა ხარ მზეო, რომელი ტომი შვილი ხარო. და ბოლოს ეს მიპასუხაო, მითხრა, შენ ჩემთვის დედაო ხარ უმჯობესი დედისა, რას აქმნებ ჩემსა ამბავსა, ზღაპარი არის ყბედისა, ღარიბი ვინმე, შემსწრობი ვარ უბედოსა ბედისა. ესე იგი, ვინეობას ხო არ უმხელს, მაგრამ ეუბნება, რომ ფაქტობრივად ბედისგან დაჩაგრული ადამიანია, თუმცა იმასაც ეუბნება, რომ დედის ზრუნვად აფასებს იმ სიკეთეს, რასაც ის იღებს ფატმანისგან. შემდეგ ნესტანი ხვდება მელიქ სურხავის სასახლეში, ეს ძალიან საინტერესო ეპიზოდია, იმიტომ რომ მას ამზადებენ უფლისწულის საცოლედ, მიუჩენენ მცველებს და აქ ჩვენ პირველად ვიგებთ რას ფიქრობს ნესტანი თავის თავზე, თავის ცხოვრებაზე, თავის მომავალზე და აი ესე აფორიზმად ქცეული ფრაზით თავის თავს მიმართავს. სიკვდილამდის ვის მოუკლავს თავი კაცსა გონიერსა, რა მისჭირდეს მაშინ უნდან გონებანი გონიერსა. ამას ხო თავის თავს ეუბნება და ამითი ჩვენ წარმოგვიდგება როგორც ადამიანი, რომელიც აპირებს სიცოცხლეს, რომელიც აპირებს, რომ თავი დააღწიოს იმ უბედურებას, რაც მას შეემთხვა. და შემდეგ გადაწყვეტს გაპარვას და მცველების მოსყიდვას იმ თვალმარგალიტით, რომელიც ფატმანმა გამოატანა და ვეფხის ტყაოსნის ავტორი სამ სტროფს უძღვნის ამ ამბავს, ნესტანის მოტივაციას, რას ეუბნება ის თავის მცველებს და როგორ დაიყოლიებს მათ იმაზე, რომ ქალი გააპარონ. და ესე ძალიან საინტერესო ეპიზოდია და წარმოგვიჩენს ნესტანის უნარს, რომ დაარწმუნოს ადამიანები ისეთი არგუმენტებით, რომლებიც ერთის მხრივ შეუვალია და მეორეს მხრივ ძალიან სახიფათოა, მაგრამ მაინც აღწევს თავის მიზანს. შემდეგ, როცა მეფის სასახლიდან გაპარული ნესტანი უკვე ვაჟის ტანსაცმელში გადაცმული ამხედრებული მიდის და ცდილობს გაეცალოს აქაურობას, ის წააწყდება გზაზე უცხო ადამიანებს და აი აქ უკვე როცა ხედავს, რომ თავის დახსნა აქედან ადვილად არ გამოვა, თვითონ შეუძახებს მათ, რომ აბა ერთიო ვინ ბრძანდებითო თქვენო, მეო გამეცალეთო, მივდივარ მოციქული ვარ ქაჯეთის ციხეში გულაშაროდანო. რა თქმა უნდა, თუ კი ფატმანს უბრალოდ არ ეუბნება ვინ არის, ამ გზაზე შემხვედრ ადამიანებს უბრალოდ ატყუებს, მაგრამ სამწუხაროდ არ ჭრის მისი ტყუილი და ვიცით, რომ აქ დაატყვევებენ და ქაჯეთის ციხეში მართლაც წაიყვანენ. ნესტან დარეჯანის მთელი თავგადასავალი იმით არის გამორჩეული, რომ როდესაც ის კიდობნიდან გათავისუფლდება, ამის შემდეგ სულ ცდილობს, რომ გაემიჯნოს იმ ადამიანებს, რომლებიც მასთან კონტაქტში შემოსვლას ცდილობენ და არავის არაფერს არ ეუბნება თავის შესახებ და მაქსიმალურად უნდა რომ დაიცვას თავი ყველასგან და არა აქვს მნიშვნელობა ეს ადამიანი კეთილია თუ ბოროტია, ვინც მისი ამბის გაგებას ცდილობს. კიდევ ერთი გმირი, რომელიც ვეფხის ტყაოსანში საკუთარ თავს წარადგენს, ფრიდონია, აი მიუახლოვდი იმ ეპიზოდს, რომელზეც დღეს გითხარით, რომ კიდე დაუბრუნდები მეთქი. პოემის პერსონაჟებიდან მას პირველი ტარიელი გაიცნობს და ფრიდონის წარდგენაც სწორედ მაშინ ხდება, როცა ის თავის თავს წარუდგენს ტარიელს, მაგრამ ამ ეპიზოდს წინ უსწრებს ტარიელის შთაბეჭდილება ამ უცხო ახალგაზრდა კაცზე და აი როგორი არის ამბავი. ჯერ კიდევ მაშინ, როცა ტარიელი ეძებს დაკარგულ ნესტანს, ღამე ვიარეო და დღისითო დილით დავინახე ზღვისპირა ქალაქს მივადექითო და არ მინდოდა ადამიანების ნახვა, ამიტომ ხის ძირას წამოვწექი და დავიძინეო და ძალიან სევდიანი გულით გავიღვიძეო და აი რას ყვება შემდეგ. ძახილი მესმა შემხედენ მოყმე ამაყად ყიოდა შემოირბევდა ზღვის პირპირ მას თურე წყლულის ტკიოდა. ესე იგი ტარიელმა დაინახა, რომ ახალგაზრდა კაცი, რომელსაც ჭრილობიდან მოსდის სისხლი, ცხენზე ამხედრებული დარბის, ესე იგი ხმამაღლა ემუქრება და აგინებს ვიღაც თავის მტრებს და თან ეუბნება ამ თემის, რომ აი ამ შავ ტაიჭზე იჯდაო, რომელიც ეხა მე მყავსო.. ამ სიბრაზისგან გააფთრებულ კაცს ტარიელი თავის მონას გაუგზავნის, მაგრამ ის რა თქმა უნდა ამ ადამიანს ყურადღებას არ მიაქცევს. მერე ტარიელი ამბობს, რომ მე თვითონ წავედი მისკენ და წინ დავხვდიო და ვუთხარიო, რომ ერთი წუთით გაჩერდიო, შენკენ ვარ, შენიანი ვარო. და ეს ადამიანი, რომელიც გაგიჟებული დარბის და იგინება და ილანძღება და ემუქრება ვიღაცას, უცებ ტარიელის დანახვაზე შეჩერდება, შეხედავს მას და ეუბნება, შენ ასეთი ხენი ვითხენ? ანუ ესეთიო, როგორ გაჩნდიო? და პირდაპირ უხსნის შემდეგ, რაც დაემართა, აქამდეო თხებად რომ მიმაჩნდაო, ის მტერი გამილომდა და უკაზმავს მიღალატესო. რაც ნიშნავს იმას, რომ არ იყო აღკაზმული საბრძოლოდ, არ იყო მზად ბრძოლისთვის და ასე ვთქვათ, მოულოდნელად მისთვის დაესხნენ თავს და მიაყენეს ზიანი მას და დაჭრეს. ხო და აი ამიტომ არის ეხლა უკვე გასაგებია რატომაც არის ესე გაბრაზებული და გამრისხანებული, განრისხებული, რომ ესე იგი ესე ღალატით მიეპარნენ და დაჭრეს. მაგრამ ამის შემდეგ ტარიელი არაფერს აღარ ეუბნება, მხოლოდ იმას ეუბნება, რომ გამომყევიო მეო და წამოიყვანს თავისთან, თავის ამალაში ექიმი ყავს, ეს ექიმი მას ჭრილობაზე უმკურნალებს, მოუშუშებს, შეუხვევს ამ ჭრილობას და მხოლოდ ამის შემდეგ ეკითხება ტარიელი, რომ აბა ვინა ხარო და ვინ გაწყენინაო, რა გჭირსო, რა დაგემართაო და სანამ თავის ამბავს ეტყვის, ფრიდონი ისევ შეაქებს ტარიელს, ისევ ხოტბას შეასხამს, მაგრამ უცნაურად შეაქებს, ანუ ისე როგორც მას ხედავს და ეუბნება, რომ ან თავიდანო რამ აგავსო ესეო და ან ეხლა რამ გაგხადა ესეთი ფერნამკრთალიო. ანუ ამით ჩვენც წარგვიდგენს ტარიელს, რომ მას ეტყობა თავისი დიდებულება, თავის ბრწყინვალება, მაგრამ ისიც ეტყობა, რომ აღარ არის თავისი საუკეთესო სახით ის ეხლა ამ წუთას წარმოდგენილი, აი ამ მისი დარდის და ამ ზევითქვევით სატფოს უშედეგო ძებნის შემდეგ. და ამის შემდეგ უამბობს ფრიდონი, ეუბნება, რომ მულღაზანზარის მეფე ვარო, ჩემი სამეფო არის პატარაო, მაგრამ ყოველ მხრივ სიკეთე მიუწვდომელიაო და შემდეგ უყვება თავისი ოჯახის მძიმე თავგადასავალს, რის გამოც აღმოჩნდა იმ მდგომარეობაში, რა მდგომარეობაში ჩვენ ის ვნახეთ. თუ შევაჯამებ, ვეფხისტყაოსნის პერსონაჟები საკუთარ თავს წარადგენენ გარკვეული კანონზომიერების დაცვით. და ეს კანონზომიერება არის ის, რომ პერსონაჟების მიერ საკუთარი თავის წარდგენა გამოირჩევა სისადავით და იმ ადამიანის ფსიქოლოგიის გათვალისწინებით, ვისაც თავს წარუდგენენ. და ეს აღწერები საკუთარი თავისა გამოირჩევა სიტყვაძუნწობით და აღწერის დასავლური ხერხით. ჩვენ ვნახავთ, როცა გმირები ერთმანეთის წარდგენას დაიწყებენ, ეს სურათი სრულიად საპირისპიროდ შეიცვლება და ეს იმას ნიშნავს, რომ პოემის გმირები, რომლებიც თავშეკავებულები არიან თავის წარდგენისას და იმას ამბობენ მხოლოდ რაც არის აუცილებელი იმ მომენტისთვის. შემდეგ აღწერები ნამდვილად აღმოსავლური მარგალიტებით შეიმკობა, ასე ვთქვათ, და ჩვენ ამას უკვე შემდეგ ხუთშაბათს მიუბრუნდებით და ეხლა კი იმას ვიტყვი დღევანდელი გადაცემის ბოლოს, რომ ერთადერთი გმირი, რომელიც არ ღვევს აი ამ სიტყვაძუნწ წარდგენას საკუთარი თავისას, ტარიელია, იმიტომ რომ მან უნდა გვიამბოს მთელი ამბავი, რაც წლების განმავლობაში ხდებოდა, მან უნდა გვიამბოს ინდოეთის ამბავი, თავისი ოჯახის ამბავი, ნესტანის ოჯახის ამბავი და იქ რა მოხდა, როგორ მოხდა და მისი ცხოვრება ბავშვობიდან მოყოლებული სიყმაწვილის ჩათვლით, როგორ განსხვავდებოდა მანამ, სანამ თავის სამშობლოში ცხოვრობდა იმ ცხოვრებისგან, რასაც ჩვენ ეხლა ვხედავთ, ანუ გამოქვაბულში მისი ცხოვრებისგან. ეს აუცილებლად უნდა კარგად გვიამბოს, რომ გამთლიანდეს საბოლოოდ ჩვენს ცნობიერებაში ის ამბავი, რაც ვეფხისტყაოსანში არის აღწერილი. ესე იგი, შემდეგ ხუთშაბათს იმის შესახებ მოგიყვებით, პოემის გმირები როგორ წარადგენენ ერთმანეთს და დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენ ძალიან ვისიამოვნებთ, იმიტომ რომ ესეთი სიტყვაძუნწი აღწერები აღარ იქნება, როგორიც დღეს იყო. გადაცემის ბოლოს, რა თქმა უნდა, ტრადიციულად გთხოვთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი, ანუ ზღარბის არხი და ასევე ტრადიციულად დიდი მადლობა იმისთვის, რომ ჩემთან ერთად ხართ, დიდი მადლობა იმისთვის, რომ ჩვენთან ერთად ხართ, იმისთვის, რომ გვისმენთ, გვამხნევებთ და გვგულშემატკივრობთ. შემდეგ ხუთშაბათამდე გემშვიდობებით გმადლობთ.